მათ მე ვარ გეოლე.com-ის მთავარი ადმინისტრატორი. მე დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა გავაკეთოთ 10-20 ლარიანი საიტი. შევიდეთ web node.ru. გაგიმეორებთ კიდევ web node.ru, web node.ru, web node.ru. პირველ რიგში აქ უნდა ჩავწეროთ თქვენი საიტის სახელწოდება, მაგალითად myworkg. აი myworkg. აქ უნდა ჩაწეროთ თქვენი email-ი, ჩავწერ ჩემ email-ს აქ უნდა ჩავწეროთ თქვენი პაროლი. შევიდეთ, დავაჭერთ იმ წარწერას, იტვირთება, შევედით. აი, გამოჩნდება აქ თუ რისთვის გინდათ ჩვენი საიტი. ეს არის ჩემთვის მინდა ჩემი საიტი რო იყოს. ეს არის სამსახურისთვის, ეს არის მაღაზიისთვის მე მინდა ჩემთვის მაგალითად. აქ გამოჩნდა რაღაცები. აი ესაა თქვენი საიტის სახელწოდება, ეს არის ენა. ენა, თქვენ შეგიძლიათ მიუთითოთ აქ, აი სადაურიც ხართ, იმას მიუთითებთ, რუსულად წერია აქ ყველაფერი და თქვენ ეს საიტი იმ ენაზე იქნება. აქ უნდა ჩავწეროთ ჩვენი საიტის სლოგანი, მაგრამ მე არ ჩავწერ. დავაჭიროთ აი ამას. აქ გამოჩნდება, მოკლედ, რო გითხრათ, დიზაინები. მაგალითად, my work, ჩემი სამუშაო. ჩემი სამუშაოსთვის კარგი მაგალითად იქნება აი ეს, მოვნიშნოთ ასე. დავაჭიროთ ამას. აქ გამოჩნდა რა გინდათ თქვენ საიტზე იყოს. გამოჩნდა ყველაფერი, აი აქ არის მაგალითად კონტაქტი, თქვენი თანამშრომლები, დღიური, რომელი დღე არის. აი my work-ისთვის ყველა უნდა იყოს საჭირო, ყველას მოვნიშნავ, იმიტომ რომ my work G, ჩემი სამუშაო G. დავაჭერთ შემდეგს. ჩვენი საიტი კეთდება. აი, ახლა გაკეთდება მალე. აი. აი. kms.my work G. ამას გამოვრთავთ. ჩვენი საიტი შეიქმნა, მაგრამ ასეთი ეს სულ ეს არ არის. კი შეიქმნა მართალია, მაგრამ ეს არ არის მარტო ეს ყველაფერი. შევიდეთ აი აქ. გასწავლით ახლა მე ყველაფერს. დავაჭერთ ამას. აქ გამოჩნდა ჩვენი საიტი რანაირი net.org, აი ბევრი არის რა მოკლედ. და ვთქვათ იყოს com. აი my work my work G. დავაჭერთ ამას. აქ გამოჩნდა ფასები. არ არის ეს საშიში, ნუ გეშინიათ. აი my work g.com. 473 რუბლი. რაც უდრის 30 ლარს. 10 ლარი სულ ძალიან ცოტა არის. აი ვისაც ძალიან უნდა საიტი, დავაჭერთ ამას. გამოჩნდა აქ ყველაფერი. ვთქვათ, გვინდა წლოვანება წერია აქ ყველაფრის, რამდენი წლით გინდათ ამას და აი ამდენი წლით თუ გინდათ, ამდენი რუბლი 591. აი ორი წლით თუ გინდათ, 562, ხუთით 532. მოკლედ ფასდაკლებებია რა, როგორც გითხრათ, 10 წელი 473 რუბლი. თქვენ რომელსაც გინდათ იმას აირჩევთ, ვთქვათ ერთი წელი მონიშნავთ, აი იყოს აი ორი წელი. დავაჭერთ ამას. თუ თქვენ გინდათ ნამდვილად საიტის გაკეთება, უნდა დავიწყოთ აქ რეგისტრირება. დათო, ვთქვათ სახელი, გვარი. აქ მე ნებისმიერ ჩავწერ, იმიტომ რომ მე საიტი მაქვს უკვე გაკეთებული. მაგრამ ჩემი სულ სხვანაირია, გაკეთებული გვაქვს ჩვენ. აი აქ შემდეგ email-ი, გაიმეორეთ email-ი,. აქ სხვადასხვა რაღაც, აქ პაროლი, აქ სადაური ხართ, აი გრუზინი, ქართული, ესაა ქართული ნომერი, ქართული ნომრები როგორ იწყება და შემდეგ გაგრძელება უნდა მიუწეროთ, ეს ჩემი ემაილია, დავაჭერთ ამას, თქვენ დარეგისტრირდებით და ერთი გადაიხდით ამდენ რუბლს და თქვენი საიტი ერთი წელი ქომიანი იქნება, ჯიანი, G, net, org და ასე შემდეგ. სულ ეს იყო, ნახვამდის.